ძალიან ბევრს ვფიქრობ კახეთზე და უნდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი რამე გვაქვს აქ გასაკეთებელი. ერთ სულ მოსახლეზე ერთიანი ეროვნული პროდუქტით ჯერ კიდევ კახეთი ჩამორჩება საქართველოს რეგიონების უმეტესობას და მკვეთრად ჩამორჩება თბილისი. ეს განპირობებულია იმით, რომ ჩიხური გეოგრაფია იმ გაგებით, რომ ლოჯისტიკა, სატრანსპორტო, კომუნიკაციები ყველაფერი დანარჩენი აქ არ გადიოდა არასოდეს და მით უმეტეს არ გადის ახლა. ეს გადანაცვლებულია სატრანსპორტო სხვა მიმართულებებით. ძიმე მრეწველობა აქ საბჭოთა კავშირმა არ შექმნა და ამიტომ არაფერი არ შემოგჩა მრეწველობის თვალსაზრისით. სოფლის მეურნეობა რომელიც დაგვრჩა არის დაბალინტენსიური. ამიტომ ჩემ პირადად ჩემ მისია თვლი კახეთის ზემოთ ამოწევას, იმიტომ რომ პირველ რიგში, იმიტომ რომ აქ ცხოვრობს ძალიან მაგარი ხალხი. ეს არის ჩვენი სახელმწიფოებრიობის გენეტიკური კოდი არის კახეთიდან. და ბოლოს და ბოლოს ეს არის დიდი ქართველი პატრიოტების სამშობლო, რომელიც პირველ რიგში სათავეში რა თქმა უნდა უდგას ყველაზე დიდი ქართველი პატრიოტი ილია ჭავჭავაძე. თავარი ჩვენი პრიორიტეტი და ჩავარ ჩვენი მიღწევა იქნება განათლება, ჩემო ძვირფასებო. იმიტომ რომ თქვენ ახლა ხართ რამდენი 15, 16, 17 წლის 14 წლის მინდა გითხრათ რომ ყველაფერს რასაც თქვენ შექმნით ძირითადი 80% იქნება შემდეგი 10 წლის განმავლობაში. და მე მინდა რომ თქვენი თაობა ამისთვის ფსიქოლოგიურად მოემზადოს. იმიტომ რომ ყველაზე კრეატიული ასაკი არის 25-26 წლის ასაკამდე, ხო? აი ხა რასაც დაიწყებთ, ყველაფერს შეძლებთ. პირველ რიგში ეს არის ინფორმატიკა. როცა ვლაპარაკობთ Facebook-ის შემქმნელები 24, 25, 26 წლის ასაკის. საქართველოში სხვადასხვა აღმოჩნდა რომ ჩვენ გვაქვს ინფორმატიკის ძალიან მაგარი ნიჭი. 4 ქართველი მუშაობს ახლა Google-ში. ეხლა ერთი ტოპ კოდერი გახდა მოიგო ონლაინ ოლიმპიადა. ირაკლი ხომერიკი წავიდა ლას-ვეგასში ყავდათ ერთი წელი, კარგი პატივის წეს, ამუშავეს, ჩამოვიდა, ეხლა უკანაც კარგია. ახლა მოვიგეთ ჩვენ Google Intel-ის, უბრალოდ ბრინჯაოს მედალი ავიღეთ მესამე ადგილზე ჩვენმა სტუდენტებმა Intel-ის სოფლიო ოლიმპიადაში, რაც არის ძალიან მაღალი ადგილი, იმიტომ რომ თელი მსოფლიო ამისთვის იბრძვის. თქვენ ბევრად მეტი შესაძლებლობები გაქვთ, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ქვეყნის შვილები ხართ. ამიტომ თქვენ უნდა იცოდეთ, რა გინდათ და ეს უნდა წინასწარ ჩამოწეროთ. აი ეს არის ჩემი თავარი მოწოდება, რომელიცაც მინდა თქვენ მიმართ გამოვიდე. და თუ ეს გეცოდინებათ, თუ მიზნებს გაწერთ, ჩვენ ყველანაირად შეგაიარაღებთ ამისთვის. კომპიუტერებით, ინგლისურის ცოდნით, უცხოეთში სტაჟირებებით, რამდენიმე ასეული და 1000 გაუშვით ბოლო წლებში და ჩვენ ვაპირებთ, რომ კიდე 1000-ობით ადამიანი დავამატოთ ამას.